ვუყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. დროა შევიცვალოთ მენტალობა. დროა გავიგოთ მათზე მეტი. დავეხმაროთ და ვუთხრათ. ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. მით ეთერშია გადაცემა ჩვენ აქ ვართ მე ნინო ვარ მეუნარგია. დღევანდელი გადაცემა განსაკუთრებულია, რადგან მე განსაკუთრებული სტუმრები მყავს. მაგრამ სანამ მათ გაგაცნობთ, მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო საქართველოს ეროვნული პარაოლიმპიური კომიტეტის გენერალურ მდივანს ბატონ რევაზიშვილს. უღრმესი მადლობა ბატონ ნუგზარ დავითაშვილს, რომელიც ბრძანდება ატლანტის მაცხოვრებელი, ბენჯამინ ფრანკლინის აკადემიის პედაგოგი, რომელმაც უზრუნველყო ჩემი გადაცემის სტუმრის ვიზიტი საქართველოში. ყველას უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ თქვენ ხართ ჩვენთან ერთად. აგი რაც შეეხება ჩემი გადაცემის სტუმარს. სამგზის პარაოლიმპიური ჩემპიონი, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი, ელიზაბეთ სთოუნი, ასევე ქეთევან ხურციძე. ელიზაბეთ, მოგესალმები და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩვენთან ერთად ხარ. ელიზაბეთ, მე თვალი გადავავლე შენს ცხოვრებას. თითქოს ზღაპარია, შენ ხარ ჩემთვის ზღაპრის გმირი. შენი ცხოვრება მართლა ძალიან საინტერესოა. მსმენელი ალბათ დაიბნა იქიდან გამომდინარე, რომ მე ვახსენე შენი გვარი და სახელი ელიზაბეთ სთოუნი, ამავე დროს ქეთევან ხურციძე. ძალიან დიდი ხნის წინ, 18 წლის წინ, ქუთაისის ერთ-ერთი ბავშთა სახლიდან არაჩვეულებრივმა ქალბატონმა, შენმა დედიკომ, ლინდა სთოუნმა, გიშვილა და წაგიყვანა ამერიკაში, მიჩიგანში. ეს მართლა ზღაპრული ისტორიაა. იმ დროს საქართველოში ძალიან მძიმე ვითარება იყო. 90-იანი წლები არ იყო დენი, არ იყო გაზი და ამ დროს აი ეს ქალბატონი მართლა ფერიასავით გამოგეცხადა, შეიძლება ასე ვთქვათ. მე მინდა გაიხსენო ის პერიოდი, ალბათ რაღაცა დაგჭა მეხსიერებაში. Settled and very rare. მე არ მახსოვს აქტიური მეხსიერება, არ მახსოვს თუ რა ხდებოდა, მაგრამ მე მახსოვს ხოლმე ფრაგმენტული მოგონებები და რაღაც გარკვეული შეიძლება სიტუაციამ გამოიწვიოს ეს გახსენება. მაშინ მე მივმართავ ქალბატონ ლინდას. ქალბატონ ლინდა, 18 წლის წინ თქვენ ბრძანდებოდით საქართველოში. თქვენ ბრძანდებით ფიზიკური აღზრდის თერაპევტი. როგორ მოხვდით ქუთაისის ბავშვთა სახლში? რატომ მაინდამაინც ელიზაბეთი თქვენ იშვილეთ და ის წაიყვანეთ ამერიკაში? თუ შეიძლება თქვენ გაიხსენეთ ეს ამბავი. Well, after I got to the point. დაგეპირულა გადაწყვეტილება მე იმის გამო, როგორც ერთ-ერთ საუბარში აღნიშნა ჩემთან ქალბატონმა ლინდამ, 35 წლის იყო და არ იყო დაოჯახებული, მეუღლე არ ყავდა და გადაწყვიტა, რომ თავისი ცხოვრება მიეძღვნა ბავშვისთვის, რომელსაც ის იშვილებდა. გაიარა სპეციალური პროგრამა თუ როგორ ეშვილა ბავშვი და სადაც სხვადასხვა გზებით, მაგრამ მე ჩემია დღეს და არაფერი არ გამოვიდა, მაგრამ მე ჩემია დღეს ი შეხვდა პატარა ბიჭს, რომელსაც ჰქონდა ზურგის ტვინის თვალწები დამბლა და ამან გამოიწვია, რომ თავისი გადაწყვეტილება მიიღო. ძალიან დიდი პასუხისმგებლობა მყავდეს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვი. ამას ვამბობ იქიდან გამომდინარე, რომ მე თავად ვარ შეშმო ბავშვის დედა. და თქვენ წაიყვანეთ ელიზაბეთი. თქვენ რომ არა, მოდით რეალურად შევაფასოთ მოვლენები. ჩვენ არ ვიცით, როგორ განვითარდებოდა მისი ცხოვრება, რამე თუ საქართველოში იმ დროს ძალიან მძიმე სიტუაცია იყო. ალბათ ელიზაბეთმა გაიარა ძალიან დიდი გზა, რეაბილიტაციის გზა და ეს ყველაფერი გააკეთეთ თქვენ. მე მინდა გაიხსენოთ ეს ყველაფერი. რამდენად რთული იყო თუ რამდენად იოლი ეს ყველაფერი თქვენთვის? მამათეს ხუთი სურათი, ხუთივე იყო გოგონა. ოთხი მათგანი გამოიყურებოდა ძალიან შეგუჭილად, მართალია თავზე ლამაზი ბანტები ეკეთა, მაგრამ ეს იყო ელიზაბეთი, რომელიც სურათში ჩანდა როგორც ძალიან მხიარული, ძალიან აქტიური, ძალიან მებრძოლი, ძალიან სულისკვეთებით აღსავსე და ამან გადააწყვეტინა ამ სურათმა, რომ ეშვილებინა ელიზაბეთი. ძალიან დიდი მადლობა აი ამ გადაწყვეტილებისთვის. მე პირადად ახლა გიხდით უღრმეს მადლობას ამისთვის. იმისთვის, რომ აი ელიზაბეთი, აი ახლა მშვენიერი გოგონა ჩვენს წინაშია. ახლა რეკლამის დროა, რადიო იმედის ეთერში ცოტა ხანში საინფორმაციო სამსახური შემოგვიერთება, ჩვენ ძალიან მალე დაგიბრუნდებით. ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად.
მე დაგიბრუნდით ჩემ სტუმრებთან ერთად. დღეს არაჩვეულებრივი სტუმრები მყავს. სამგზის პარაოლიმპიური ჩემპიონი ცურვის ორ სახეობაში, ეს არის ბატერფლაი და ზურგზე ცურვა, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი ელიზაბეთ სთოუნი და მისი დედა ლინდა სთოუნი. ელიზაბეთ, ახლა მოგმართავ შენ. ძალიან დიდი ძალისხმევა სჭირდება ადამიანს იმისთვის, რომ მიაღწიოს წარმატება. ძალიან დიდი შრომა. მით უმეტეს, როდესაც გარკვეული შეზღუდვები აქვს. მე მინდა გაიხსენო ის გზა, რომელიც შენ გაიარე წარმატებისკენ. Like what it took for me to get to that? ჩემი წარმატების საწინდარო პროცესი იყო ის, რაც მოხდა ჩემი როგორც სპორტსმენის, სამ სპორტსმენი გახდი მანამდე, ეს იყო და ჩემის ის თანადგომა, ის ხარდაჭერა, რომელიც ყოველთვის მარკეზებდა, ყოველთვის მეუბნებოდა, რომ შენ ისეთივე, მე ისეთივე ვიყავი, როგორც ნებისმიერი სხვა ადამიანი. და ის სული, რომელიც ჩემმა ჩამდგა, ის ნებისმიერი სული, რომ მე გადამენახა ყველა წინააღმდეგობა, რომ ჩვეულებრივად ისე ვილებული ყოფილ მოყავი საზოგადოებაში, როგორც ნებისმიერი სხვა ჟანრის მქონე ადამიანი. რომელი ასაკიდან დაინტერესდით ცურვით? Და რატომ მაინდა მაინც სპორტის ეს სახეობა? She started swim lessons after she was a ex-kirashi Michelle Grant American chamoida. Her is Shelberta. And then I joined the team. Which was a very good idea. So the career barrier is 9 months ago when I was 9 months. Arafelis armeshina da plus impactor mat ganapiroba tsuli sheqareba ro vetsa tsqashi va mi arun antzeba ro vatara chemi protezi da qovis gvozi dinebrova tsqashi. Zustat akhla mindo da me კითხა, რამდენად კომფორტულია თქვენთვის წყალი? Და თქვენ უკვე გამეცით ამაზე პასუხი, რომ თქვენ აბსოლუტურად არანაირ დისკომფორტს არ განიცდით. მინდა გაიხსენოთ ის გზა, გზა წარმატებისკენ, პირველი საერთაშორისო ტურნირი. რა ასაკში გახდით პირველად, რომელ ასაკში ჩემპიონი? ლეგიდი ბარიერი ალბათ იყო ჩემი ფეხბურთელი, განსაკუთრებით ერთი წუთის გამოყოფი, რომელიც მოგვიწვია, რომ თავი დაანები ვერაფერს არაფერი არ გამიგია. მე დავტოვე რა თქმა უნდა ეს ფეხბურთელი და როდესაც გადავედი კონკურსში, საბედნიეროდ ეს აღმოჩნდა, რომ ყოველთვის მაქეზები და მომხნევებდა და ამ მომენტში უფრო გააღვივა ჩემი თვითდარწმუნება, რომ შემიძლია ნებისმიერ წარმატებას მივაღო. და მაინტერესებს, თქვენ გაქვთ უშუალოდ ფეხის პრობლემა, ტერფის პრობლემა და რომ არა ეს მდგომარეობა, თქვენ მიაღწევთ ამ ხელა წარმატებას? შეიძლება მეკითხებია ხოლმე სხვათაშორის ამ კითხვას და ხშირად მიფიქრია ამაზე და მგონია რომ არ მივაღწევდი, იმიტომ რომ თუ არა ეს ჩემი შეზღუდვა, ხოლმეც დამემტკიცებინა რომ მე შემიძლია. თუ არა ის რომ მე დამენახვებინა იმ ხალხსაც, რომელსაც ჩემში ერთმანა ქონდა დაკარგული, რომ თქვენ არ ახართ სწორი და თუ არა ჩემი სიჯიუდე, ალბათ ამას ვერ მივახსენებ. მე გეთანხმებით. მე თავად ვარ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვის დედა და აქედან გამომდინარე ვთვლი რომ მე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანი ვარ, იმიტომ რომ ჩემი შვილი არის ჩემი სისხლი და ხორცი. და მე ვიცი თუ რას ნიშნავს ის რომ პირველ რიგში დაუმტკიცო საკუთარ თავს და მეორე დაუმტკიცო მთელ საზოგადოებას რომ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს, რომ ჩვენ ყველაფერი შეგვიძლია და მე აბსოლუტურად გეთანხმებით იმაში რომ ეს ნამდვილად ასეა და მინდა ქალბატონმა ლინდამაც გააკეთოს კომენტარი აი ამის შესახებ. მე გეთანხმებით, შეიძლება მესეს განსხვავ მქონია რომ შეზღუდული შესაძლებლობების უმეტეს მქონე ხალხს ყოველთვის აკეთება შეუძლია და კერძოდ მინდა იხსენებს იმ მომენტს როდესაც ელიზაბეთი ვერც პირველად ატარებდა თავის პროტესტს. შეიძლება დეცემბერდა ხოლმე ეს ხდებოდა ხშირად ხალხში. მინდა არ ეხმარებოდა, უბრალოდ მიდიოდა და ხედავდა რომ მას არაფერი არ დაშავებია, ერთნაირად დახმარებოდა და რაღაც თანაგზობა გაეწია და თქვა რომ უი მოდი აღეყენო პირიქით, მეუბნებოდა რომ ადექი და გადალახე ეს რომ შემდგომ გააკეთა. შენ შეგიძლია. მეორე მაგალი ციცინებს მინდა იმისას, რომ ელიზაბეთმა ძალიან უჭირდა რომ მასწავლა ველოსიპედი და სიარული, მისი ორი მეგობარი მოუწია თავისი ველოსიპედი და თვითონ ხშირად ეცემოდა, ხშირად გაწმულებული იყო და ჩვენი დღეს მოვიდა ატირებული სახლში და წირდა რომ ის ვერასოდეს ვერ შეძლებდა ველოსიპედზე სიარულს და მინდა მოხარ ახლა რა თქმა უნდა, მე შემიძლია შენ ჩაგეხუტო და გითანაღებ და შენ თანაც ჩამოდი ჩამოყარო, თუ წავედი და გარეთა ვიბაჟიშ და შეგეცადოთ კიდევ და მე არასოდეს არ მიჩვენებია ელიზაბეთისთვის თუ რამდენად მძიმე იყო ჩემთვის თავის განცდები. როდესაც იგი ველოსიპედით გარეთ დასიერნებდა, მე მაშინ ჩუმად ჩემთვის გულში წირდი და ხშირად მიწიდა კიდევაც რომ ნაცნობი განცდაა და მე აქვე მინდა აღნიშნო თქვენ არაჩვეულებრივი მაგალითი ხართ ყველა იმ დედასთვის ვისაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვი ყავს. ელიზაბეთ, მე შენი სამომავლო გეგმები მაინტერესებს. რას გეგმავ?
ტურნირები, გამარჯვებები, ამ ყველაფრის შესახებ მინდა რომ ისაუბრო. You know, I've been to the Mismarriott. ქართველი, შენ ჩამოხვედი შენ სამშობლოში. 4 წლის ასაკში წახვედი აქედან და 18 წლის შემდეგ შენ ლამაზ პატარა სამშობლოში დაბრუნდი. შენ იგივე ქეთევან ხურციძე ხარ. და მაინტერესებს მიზეზი ჩაბოსვლის თუ საიდუმლო არ არის. ჩემი ჩაბოსვლის მიზეზი სკოლის არის ის რომ მომნახო ჩემი ბიოლოგიური შობელი და ბიოლოგიური მასალები. ლონდონში მოხდა ეს გადაწყვეტილება, როდესაც ჩემგან აიღეს ინტერვიუ და ამან გამოიწვია ის რომ მოიძებნა ჩემი ბიოლოგიური დედა და ჩემი ბიოლოგიური დადმა. ეს არის პირველი მიზეზი და მეორე მიზეზი რა თქმა უნდა არანაკლები არის ის რომ მე დავეხმარო ყველანაირად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს საქართველოში რომ მათ შესახებ უფრო ფართო გახდეს ინფორმაცია რომ თუ რა უჭირთ, თუ რა დახმარება და რა შესაძლებლობები შეიძლება რა შეუძლიათ მათ გააკეთონ და მე მგონია მათ ყველანაირად ხარში დავდგა. მე ვფიქრობ ძალიან ემოციური იქნება შენი შეხვედრა ბიოლოგიურ მშობლებთან. მე გისურვებ ყოველივე საუკეთესოს. Და ფაქტია რომ შენ ორი სამშობლო გაქვს და ყავს ორი დედა. შენ მართლა რაღაც ზღაპრული ისტორიის მქონე ხარ და ბოლოს მინდა მიმართო შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებს. როგორი იქნება შენი მესიჯი? You know, მე ვფიქრობ, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პიროვნება საქართველოში და ჩვენთვის აშკარაა და ნათელია, რომ პირველ რიგში თვალსაჩინო ის რომ არ არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის მისადგომი ადაპტირებული შენობები. ადაპტირებული ადგილები, სადაც მათ შეუძლია ჩვეულებრივად ისე ისე გაიარონ, როგორც ჩვეულებრივად ხო. ქალბატონო ლინდა, თქვენ რას ეტყვით? მშობლებს? მაგრამ ჯერაც ჩვეულებრივი სერვისის მქონე პირები ისეთივე ხალხია, როგორც ჩვენაერი ხალხი, რომ მათ ისეთივე თუ მეტი არა უფრო მეტი გული აქვთ, მეტი სულისკვეთება აქვს და მეტი სული აქვთ და ჩვენ მშობლებს ერთ-ერთ რაც შეგვიძლია, შეგვიძლია გავახსნოთ ყოველთვის და უთხრათ და შევახსენოთ, რომ მათ ისევ ისე შეუძლია ცხოვრება წარმართონ როგორც ნებისმიერ მას სხვა ადამიანს. ძალიან დიდი მადლობა, თქვენ არაჩვეულებრივი სტუმრები იყავით. ძალიან საინტერესო, გარდა იმისა, რომ ელიზაბეთს აქვს ცხოვრების ძალიან საინტერესო ისტორია, თქვენ, ბატონო ლინდა, მე ვიცი, რომ აი ამ წუთას დაეხმარეთ მშობლებს, რომელთაც პატარები ყავთ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე. მე ძალიან მომწონს თქვენი პროგრამის სახელი, ჩვენ აქ ვართ. ჩვენ აქ ვართ. და მე მიმართავ ამჯერად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს, რომლებიც სახლში არიან გამოკეთილები, რომ ერთადერთი თქვენ რაც შეგიძლიათ, ეს არის რომ ეცადოთ, რომ დაანახოთ თქვენს მეზობლებს, თქვენს სამეზობლებს, თქვენს სამეგობრებს, თქვენს ნათესავებს, თქვენს საზოგადოებას, რომ თქვენ არსებობთ და გთხოვთ გამოხვიდეთ და თქვენ ნაბიჯით შეეცადოთ, რომ მიახციოთ იმას, რომ თქვენ იყო დამოუკიდებელი. მე გისურვებთ წარმატებებს და ისევ და ისევ დიდი მადლობა. მსმენელს კი ერთი კვირი თქვენ მშვიდობები დროებით. ვუყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. დროა შევიცვალოთ მენტალობა. დროა გავიგოთ მათზე მეტი. დავეხმაროთ და ვუთხრათ. ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად.